Satnoebis saqlis katarzisis beneficiarebs shoris Super Bebia da Super Babua gamovlindeba. Konkursis monatsileebistvis kompaniya Telasma puladi jildo daatsesa. Gamorjebulebis 300 kholo danacheli monatsileebi 50 lars miigeben jildo sakit konkursshi 70 tsels gadatsilebuli 26 mokhuts monatsileobs. Gamorjebulebis cherchevashi jiuris khva tserebtan erta dueti Georgias monatsileobs. მემზადებიან და ჩვენი მოვალი არის რომ რაღაცით მათაც ეს გავლამაზებთ ეს დღე იმიტომ რომ მათ ძალიან ბევრი გააკეთეს ჩვენთვის როდესაც ისინი შრომობდნენ ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისთვის და ჩვენი ვალია რაღაცით ჩვენ პატარა წვლილი შევიტანოთ მათ კეთილდღეობაში ხანში შესულ ადამიანებს ცოტა ყურადღებას ვაკლებთ ხოლმე ესე იმდენი საფიქრალი გვაქვს რომ რაღაცა ვფიქრობ ესეთი წახალისება უფრო მასიური რო იყოს ძალიან კარგი იქნებოდა ჩვენ ყოველთვის დიდი სიყვარული და სიხარულით მათ გვერდით